ნუ გასაუბრეთ ჩემ ვერდგომაყურებლებოთ ქვენთან ვარ მე ტექსლარექსი და დღეს როგორც ხედავთ გიბრუნდებით ჯუნგლების მეორე ეპიზოდით დიახ მეორე ეპიზოდით მოკლედ ამ ვიდეოსგან ველოდები 700 ლაიქს მოკლედ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არ დაგეზარებათ სულ რაღაც ერთი წკაპის გაკეთება ეხლა კიდე შეუდგეთ უშუალოდ ვიდეოს იეპ ეხ რა კარგად მეძინა ბიჭო რა კარგი ხამე იყო ვაიმე ეხლა მოვითავდგეთ გავაკეთოთ ჩვენი საქმე ესე მოვკრიფოთ ესე მოსავალი მოგვივიდა სამი კვირა ველოდებოდით ხო რაღაცაო ამ მოსავალს ესე მოვიღოთ ავიღოთ ესე მოსავალი და დავურგოთ ეხლა თავიდან ოპა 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 ესე აუ დავშველდი ვაიმე ოპა ესე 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 და ესე აბა ეხლა ვნახოთ საჭმელი რა გვაქვს ესე რა ეს აქ აქვს მარტო საჭმელი? ხო არ გადავ. ტარზან! ტარზან! ბიჭო, მაცალი ამოვალ და გეტყვი. წამ. საჭმელი ბიჭო აღარა გვაქვს. რა სამი თვია უკვე ამ კონძულზე ვარ და არც ერთხელ არ ყოფილა რა საჭმელი არ გქონოდა. სულ ნადირობ ხოლმე და რა იყო დღეს რატო არ არის საჭმელი? ადრე რატო არ ადექი ან გაიღვიძე, ჰა? გუში ლიანებში ფეხი გამებლანდა და მგონი ვიღძე, ჩემი გაკეთებული წამალი წაუშვი და 2 საათში უნდა გამიაროს წესით. და მე რო გამივლის, მე წავალ სანდიო, იქამდე მოითმინე როგორმე. აუ, კაი, რა მაშინ მარტო მე წავალ. უკვე 3 თვე აქ ვარ და ნახევარ კონძული თითქმის ზეპირადვიც, ჰა, შენ ჭამე ესენი. არ წახვიდე, აუ, კაი, რა წავალ. უკვე 3 თვეა აქ ვარ. და ეგ არაფერი. წავალ ახლა შენ სანადირო ხმალს ავიღებ. ესე შევიდეთ ესე, ოპა, ოპა, ოპა. დავიღოთ ტარზანას სანადირო ხმალი, ესე. და წავედით. ოპა. ესე. ეს გავაღო ესე. ვაი, მე გაიჭედა ხო არ გადავ, მაშინ აი ექიდან გავაღებ, აი ესე. ოპა. გავიდეთ და იეპ. აქედან ესე დავკეტავ. მოკლედ ახლა წავიდეთ სანადიროდ ესე გადავხდეთ, ოპა, ოპა. და იქით არის ხოლმე ისა. რა ქვია, ძროხების ნახილი რა. და ეხმაც იცმის, მოკლედ წავიდეთ ახლა მავინადიროთ. ესე, ესე. ოპა, ნახეთ რა. აი დარბიან, დარბიან. საითახართ ძროხებო. ოპა, ოპა, ესე. ოპა, ერთი, ერთი, ერთი დავაგდეთ ესე. ოპა, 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 ესე. მოდი შენს. ესე, ოპა, ოპა, ოპა. ო გასაქცევს არ მოგცემ შენი. ესე. ესეც, ესე. აქეთ კიდე ეს მოკლა. ოპა, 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 ოპა. მიდი, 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 მანე მოკლა. ესე. უმეცი ხორცი. აქეთ არიან კიდე ხმა მესმის, ხმა მესმის. რამდენი არიან ბიჭო? დღეს რაღაც ძალიან ბევრი არიან, ხო იცით? მოკლა მას. ოპა, ოპა, ოპა. ეპა, ოპა, ესე, ესე, ესე. მიდი, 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 მიდი. ოპა, ოპა. ესე. Yes, მოიტაბა. სხვები სათხარ და ესე, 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 ესე. ესე. ოპა, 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 მოკვდი. ესეც, ესე მოკალით. Всё, 10 ცალი საქონლის ხორცი გვაქვს. Yes. ოპა, რა მაგარია. ვაი, მე პოპოსებს შემოვყავი თავი. არ მისროლთ რა. ვაი, მე, ვაი, მე, ვაი, მე. აუ, აღარ დამარტყა, თორე გავითიშები. ვაი, მე. აუ, აი მე ბიჭო, თავი როგორ მტკივა თავში ჩამარტყეს ამ უნამუსოებმა. ე, საწაუიდე, ჩემი საჭმელია, რომ მოვინადირე, თქვენ ჭამთ. ე. ნახე, ჩემ ხორ წამენ, ეგ მე მოვინადირე, გამიშვით აქედან რა. არა, აუ. ნახეთ რა. გამომიშვით რა, რა საკეთებთ მან? რატო დამიჭირეთ? ქენ ბოსთან უნდა წამიყვანოთ? აუ, რა გამიშვით რა, გეხვეწებით რა, რა რა მინდა თქვენ ბოსთან? თქვენ ვინები ხართ და თქვენი ბოსი რა იქნება? აუ.
ხომ არ მომკლავთ, რომ რას მიზოთ, ხო გამიშვებთ მე. თქვენ ბოს ნახავ და წავალ, ხო? კი, აბარა, აუ, მატყუებთ, ხო? აუ, გავიქცევი ახლა რა. აა, კაი, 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 კაი. ცო, არ მომკლა და კაი წამოვალ. საით წავიდეთ, აბა? აბა, საით მივდივართ? აა, მაქეთ. ა მალე წამოვიდე? ჰო, ჰო, კაი, კაი, ამაზე სტრაფად ვეღარ დაურბივარ. და საჭმელი მომეჭთ, ჩემი საჭმელი დრო კარგად ჭამეთ, ღლა ერთი მომეჭთ. ვა. რა კეთილები ხართ, ე? ვა, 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 ე, ნახე, მცემენე. ანუ რა კეთილები, ჩემ საჭმელი ჭამენ, ჩემი მომცეს და რა კეთილები. აუ, რა ნეტა არ მომკლან. აუ ის რა არის? აუ ხო ამბობდი რა რომ ამათი სახლი იყო. ამ პაპუასების ამათი. ის წავიდა მეორე? ვაიმე უკან მომყვება რა. მალე ხო ხო კაი კაი. რა ამაზე მალე სტრაფად ვეღარ დაურბივარ და რა ვქნა. აა ესე. აკეთ აკეთ მე ახლა სადღა წავიდე. მაგლა ავიდე? აუ აუ როგორ მეშინია? ეხლა საით. ჰა? მაქეთ? კარგი, დაიცა. ესე, ვაიმე, რა სასახლე გაქვს? ნახე ესე როგორ ხტენავენ. მე კიდე მაქეთ. ხო, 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 კაი, კაი, მოვდივარ, მოვდივარ. არ დამარტყა რა, რატომ ირტყაო? ვაიმე. ვაიმე, ეს არის თქვენი ბოსი? პაპუასების მთავარი ნიდრა. ბოს რა უყოთ, ვაიმე. ნიტა თქვას რომ აჭამეთ მაგრად და რაღაცა, ვაიმე. ეგვინა აწადით მოკალეთ ან შეჭამეთ, ვაიმე. ვინა ხარ ხო თქვი, ვინმე საშინე? კაი, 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 მოდივარ. ტარზანა სათხარ ბიჭო. აუ. აუ, რას მიზავთ ახლა? შემჭამ თუ მოკლავ? მაგრამ აი მკვდარი ვარ, გინ შემჭამო. აბა ჩადი აქ. არა, არა. უკანასკნელი სიტყვები არ თქვა? ჰა? ე! ტარზანა. ბიჭო. ეს დავარტყი, დავარტყი. გავიქეცი, გავიქეცი ტარზან. ტარზან, გაიქეცი. მადლობა ბიჭო. ფეხი აღარ გქივა? გავიქეცით. ეს ფეხი აღარ გქივა ბიჭო? ეს რა მაგრად არბიხარე? ვაიმე, ვაიმე. ოპა, ვაიმე ესენი მოგდევენ. აუ ეს რა სიმაღლეა? უფ! აა! ფეხი! ვაიმე, ვაიმე. ო! აა! უფ! ეს რა სიმაღლე იყო ბიჭო? ვაიმე, თქვენს გესურიათ? კი არა, ისრებს. გაიქეცი, გაიქეცი ბიჭო, არ მოგვარტყან. ჯო! ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. გაიქეცი, გაიქეცი. ესე, ესე. ოპა, ოპა. მალე, მალე, მალე. ვაი, მე ბიჭო, სადამაცილო რა მიზანი აქვს? რა გაწვრთნები არიან, ე? აх, მე ჩვენ მაინც დაგიჭერთო. ვაი, მე ვერ დაგვიჭერთ, ვერა. აх, მე, აх, მე კიდე გესვიან. წამო, ტარზან. აх, მე. ოპა. ის რა იყო, ტარზან? რა ჯიგარი კაცი ხარ, როგორ გადამარჩინე? დიდი მადლობა, ე. მაქეთ არის ჩვენი სახლი? ჰა, ტარზა. ზუსტად იცი რა აქეთ არის? ხო, ხო. აა, კარგი. აუ, იმ მართლა აქეთ ყოფილა, ე. აქეთ. ცოდნია. ოპა, უი, მე ჩაკეთე ტარზან, სორი, სორი. აჰა, შემოვიდა დაკეთე. ოპა. ფუფ. აუ როგორ დავიღალეთ ბიჭო? აუ ერთი ერთი მომერა საჭმელი თუ გაქვს, გადმოაგდე. ოპა. მე შევჭამთ, რომ ძალიან მშია. ოპა, მოკლედ, დიდი მადლობა რა რომ გადამარჩინე რა. ფეხი აღარ გწევა, ხო? არა, ო, კარგია, კარგია. აა, მოკლედ, დღეისათვის მეგობრებო, სულ ეს იყო
აი ტარზანასაც მოურჩა ფეხი, ძალიან კარგია, მოკლედ იმედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი და შემდეგი სერიები კიდე უფრო მაგარი იქნება, მაგარი რაღაცები მაქვს დაგეგმილი. მოკლედ ვინც ახლები ხართ, დალაიქეთ ვიდეო და ასევე გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ კიდევ გამოწერილი. თქვენთან იყო Dexlarexy. Bye bye. Boys.